თბილისში ფარიკაობაში საქართველოს პირველობა გაიმართა, სადაც ქუთაისის აიპ ფარიკაობის სპორტული სკოლის მოსწავლეებმა საუკეთესო შედეგი აჩვენეს. შეჯიბრში მონაწილეობა 150 სპორტსმენმა მიიღო. გამარჯვებულ ქუთაისელ მოფარიკავეებს აიპ სპორტულ დაწესებულებათა გაერთიანების ხელმძღვანელმა კობა ფხაჭაძემ უმასპინძლა. დღეს შევხვდით მე-15 სპორტულ ფარიკავის სპორტულ სკოლას, რომელმაც მონაწილეობა მიიღეს საქართველოს პირველობაზე და რა თქმა უნდა გამოვიდნენ წარმატებით. ისინი შემდეგ საქართველოს სახეს წარმოადგენენ ევროპისა და მსოფლიო პირველობაზე. მინდა უსურვო წარმატებები და რა თქმა უნდა ყოველთვის აიპ სპორტულას და გაერთიანება ყველა სპორტსმენისა და მწვრთნელის გვერდით იქნება. ეს იყო წინა საარჩევნო შეჯიბრება შესარჩევი მისათვის, რომ იტალიაში ტარდება ახლა ევროპის ჩემპიონატი კადეტებსა და იუნიორებს შორის 22-26 თებერვალი, სადაც გამგზავრება ქუთაისელი სამი სპორტსმენი, ერთი ხვლით ფარიკაობაში ვაჟარეჭია და ხვლით ფარიკაობაში თაკო ჩარკვიანი და გიორგი მერკვილაძე. 5 თებერვალს ქალაქ თბილისში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი იუნიორთა შორის, დაშნით ფარიკაობაში დავიკავე პირველი ადგილი. ანუ ეს შეჯიბრი ყოველწლიურად ტარდება საქართველოში და ყოველ წელს უფრო და უფრო საინტერესო ხდება.